ვიწერ. ლე ფაილები სადაც არის. გოგოებო დააკვირდით, ეს გვაქვს შესავსები. მე ერთი მიმართულება, როცა სახე სახეს ედება, არ იცით რა დაგჭირდებათ. ელი გაქვს ხო გახსნილი? კი, ელი არის. იქ რაღაც სხვა რო არის მონიშნული? არა. ერთი ზომა, ერთი. მიწერი აქ ერთი ზომა, ერთი მიმართულებია. ხო და ეგ გახსენი. კი, ეგ ერთი ზომა, ერთი მიმართულებით რო გიწერი, ეგ გახსენი. აქ კიდე არის სხვა ფაილებიც შესავსები. 12 ფაილი უნდა შეგევსოთ სახლში, რომელიც არც ერთმა არ გააკეთა. მიწერია. რომელი? 12-ვე? არა, ეხა მიწერია ერთი გიწერია. როცა ამას ჩამოშლი, აქ, ნახე, სამი ვარიანტია, აქეთ ოთხი ვარიანტია. ეს სახლში გავაკეთე მე. კარგია, თუ ერთი ვარიანტი, მეორე, მეოთხე რო იძახდი, ხო იცი 16 თუ რაღაცა ვარიანტია. ქათლის ქათლი ის არის, როცა თოფი როგორ მრგვალი ნაჭრები რო აქვს ქსოვილები და მაგაზე როგორ უნდა ჩააფინო. ყველას აქვს სხვადასხვანაირი ჩაფენის პრინციპები. მე გაკეთებული მაქვს სახლში, აქ არ არის. მაგრამ ყველაზე მასიური არის ერთი ქსოვილი ერთი მიმართულებით. ესე იგი, რომელი რიგითობით რო ვთქვათ? კი. ერთი ქსოვილი ერთი მიმართულებით თექათ, ერთი ფენა. თქვენთან როგორ წერია? ერთი ფენაზე დააყენეთ ეს. 2, 3, ანუ პირველს პირველზე? Ply, ply. პირველი პირველზე. Single ply და მეორე პირველზე? მესამე არის აქ. აჰა. ხო. ოკეი. მეორე მესამეზე? მესამე? ხო, მეორე მესამეზე. ან ინგლისურად არა ვიცი რა რაღაც მითხარი. Same size, same. აი ეგ არ მქონდა. ეგ არ ქონდა მონიშნული? ხო, ჩემს ერთი ქსოვილი ერთი მიმართულებით. შეიძლება შენ კი დააწერი ერთი ქსოვილი ერთი მიმართულებით, მაგრამ ეს არ ქონდა მონიშნული. ეს არ მქონდა მონიშნული, კი, პირველი იმასთან მონიშნული იყო. და იმიტომ გაგიკეთა შენ, მიხვდით ათა? კი, როგორ ესენი არ ქონდა შევსებული, მაგრამ ამათი შევსება აუცილებელია ძვირფასებო, ამათი შევსება. ვ, ესი. და თუ მაგალითად ეგ მე რასაც ვიყენებ, აი ეგ ეფი ნახევარი. კი ბატონო. ჩახაზვის დროს ზევით ისინი არ შევცვალო? ზევით ანუ ისინი რას ნიშნავს? იმის მიხედვით შეცვლი როგორ გინდა ხა ქუმაშ ქათი ფარჩალა ქათლამდე. ესე იგი, გაკეცილი დეტალი რომელიც არის, შენც გაკეცე, ასე ეუბნები. აი მაგრამ როცა მე დიდ ნახაზზე ვმუშაობ და უნდა მივცე წარმოებას, რომელმაც საცალოში უნდა ამოჭრას, მე ეს ეფის ჩართვა არ მაწყობს მაშინ. ხო. ან ესეთი ცალკე შეარჩიე და ჩააგდე და როგორც აქ წერია ერთი ზომა ერთი მიმართულებით მიაწერე ეფი ერთი ზომა ერთი მიმართულებით. შეგიძლია მიაწერო. შეგიძლია მიაწერო მაგალითად მე მაქვს ერთში გაკეთებული 90 გრადუსიანი კუთხით ამოტრიალება. როცა მინდა რომ ხელის ნახაზი გავაკეთო. შევსების. ვიდეო არა ჩავიწერეთ მაშინ. არა, ვიდეოც გადავიღეთ მახსოვს. ვიცი რომ ეს ჩაიწერეთ და მთელი დიდი ყურადღებით ავხსენით და სახლში დავალება გქონდათ რომ ეს იყო და შეგევსოთ რომ გაგეპრაქტიკებიათ. მგე? გააპრაქტიკეთ. ეხლა ხო ნახაზს უკვე ქმნით, გააპრაქტიკეთ თქვენ თვითონ რას გიკეთებთ აქ რო ჩაწერე ეფი, ოღონდ არ დაგავიწყდეთ მთავარი, რა გაქვთ პროგრამაში მოცემული. ის დატოვეთ შეუცვლელ ფაილად, ახლები გახსენით. მგე? მიეცით განახლება, ისა, განახლება, ხო? ეხლა არაფერს არ ვაკეთებთ გარდა იმისა, ნახეთ, როცა ასეთი შემთხვევა გვაქვს. რო შეცვალე, ხო, რო შეცვალე ეხლა, ხო გიწერია ერთი მიმართულებით და ის ზემოთ, კაი. ეხლა მაგი როცა გააკეთე, დაეთანხმე უბრალოდ, save მიეცი. ხო. ამ შემთხვევაში ჩვენ ვბრუნდებით ნახაზზე, რომელზედაც შეგვექმნა პრობლემა და დავბრუნდით უკან, ხო ეს არის? კარგი შემთხვევა გვაქვს. რას ვაკეთებთ? დანარჩენი ფაილები შევსებული გვაქვს, ხო ესეა? ამიტომ შევდივართ ისრიანში. სად არის 6? ისრიანში შევდივართ. ისრიანი ფაილები ხო გვაქვს? ექვსი კაცი როა, ხო? კი, ექვსი კაცი რო არის, კი. ახლა დააკვირდით, გვაქვს ექვსი კაცი, გვაქვს ექვსი კაცი გაფორმება. ყველაში მოგვიწევს შესვლა. იმიტომ რომ შევცვალოთ ეს ფაილი. მომყვებით? გახსენით ეს ფაილი? კი. ამაზე იცი რამდენი მაქვს ნაწვალები? თარგს რო ვაკეთებდი და არ გამომდიოდა. მთავარი მაინც კარგია რომ დაიმახსოვრე და სწორად შენიშნა რომ ერთი ქსოვილი ან საწინააღმდეგო მიმართულებით, იმიტომ გამოგივიდა ის ზომაც შენ. მოხვდი? მე ნენე. არის რა ის ქორელი ამისთან შედარებით არის სათამაშო. დაკვეთ, სადაც გიწერიათ სერიის ლიმიტები. ქორელი ვაფშე არაფერი არ არის. სერიის ლიმიტები სად, იმიტომაც გაძლევს არაფერს ქორელი. ეს რამხელას line limits. იზუსტებს აქ. ხო. ერთი ზომა ერთი მიმართულებით. კი. გეგონა ესეთი. ჩამოშალეთ. რავი, კი ვფიქრობდი რომ რთული იყო, მაგრამ ჩამოშალეთ და ხელახლა გამოიძახეთ, იმიტომ რომ იქ ძველი გამოძახება არის. ჩამოშალეთ და ხელახლა გამოიძახეთ. რა ჩამოვშალოთ ჩვენ? რა გამოვიძახო? აი მანდ უნდა სერიის ლიმიტების. ხო, ეს რო გიწერიათ, იქ სამი წერტილი ხომ აქვს? ჩამოშალეთ. ერთი ზომა ერთი მიმართულებით თავიდან გამოვიძახეთ. თავიდან, ანუ თავიდან მიეცით ამას ბრძანება და განახლებას შემოიტანს. თქვენ ეხლა იქ მანდ მაგ ფაილში გააკეთეთ ცვლილებები ერთი? ხო, მაგ ფაილში გავაკეთეთ. მე ელში რო გავაკეთე? აა, შეიძლება მაგ ელი არის ეგ, რაშიდაც გააკეთე. ელი ხო არის და კიდევ ხო ცალკეა თუ? არა, ელში. აა, ელში არის, ელი მოიცავს მაგას? შენ მაგ ფაილში უნდა SMS-ებს წერდი და მე რამდენად ვიმეორებ. იმიტომ არ მაქვს შევსებული, მახსოვს რომ ელში არ უნდა შესულიყავი. ხო, აი ზედ უნდა შევსულიყავი. გამოდი აქედან. ჰაიდ. სადა ხარ, მაინტერესებს ერთი ზომა ერთი მიმართულებით. ეს გახსენი? შენ სწორად გაგიკეთე, ესე იგი სწორად იყო და მე აჰა, როგორ არა გაქვს შევსებული? მე დავინტერესდი მეთქი შევსებული თუ არ აქვს, როგორ გაუკეთე და მერე მე მაგასაც აღარ ვაკეთებ, ხო? ეხლა? არა, შენ არ აკეთებ, უბრალოდ დააკვირდი პრინციპი. კამერით ხო იწერ? როგორ ბრუნდებით უკან? ხელახლა იმ ფაილს თუ ეს იქნება, ვთქვათ, იაზდირმა, ანუ ეს იქნება ა ფაილები იქნება თუ გრადაციის ფაილები იქნება, კამერა იწერს მაცადე. ამ შემთხვევაში გინდა შეიძლება ქსოვილის განი შევცვალეთ. ყველა შემთხვევაში ვაძლევთ განახლებას, რომ შევინახეთ. განახლებული. ამის შემდეგ ვაწვევით ისევ მწვანე კნოპკას, დააკვირდი რას მივდივართ. დააწექით მწვანეს. მერე? და ესე იგი შაბლონი რომელიც გაკეთებული გაქვთ, გადავაწერო ხელიდანო და უთხარით, გინდა OK მიეცით თუ yes, გინდა ყველაფერი რაც მე შევიცვალე, შეცვალე. და გამოგივიდა ჩარჩო, ნახეთ, ზემოდან გადავაწერეო გეუბნება თან. ხო გამოვიდა შენთანაც ეს ჩარჩო? კი, გეუბნება რომ ხელახლა რაც შენ გააკეთე, ზემოდან გადავაწერე უკვე არსებულზე რაც მქონდა შიგნი. ოკეი თქო ვეუბნები მე, კაი ბიჭი ხარ, კარგად იყავი თქო და გამოდივარ აქედან. მაგრამ ნახეთ რა ხდება? ნახაზი რომელიც ჩავაფინე, ის აღარ მაქვს. ხო, რა თქმა უნდა. ეხლა თავიდან უნდა შევქნათ ნახაზი. ხელახლა შედიხართ მარჯვენა მაუსით. ძალიან კაია ესე რომ მოხდა. დაცულობის გაქვს აი 100%-იანი გარანტია თათა. ვერავინ ვერ შემოგედავება რა. ოკეი, ხო? კი, აქ უნდა შევდივართ ისევ მარცხენა მაუსით ამაში. შაბლონი სადაც გვაქვს, ექვსი კაცი. მარჯვენა მაუსი ჩამოშალე და გააგზავნე send to. და გადადი აქუნესში. გადადი აქუნესში, რა საშვება? დაელოდე, ამოტრიალდება. პლოტერში გავა, პლოტერი. პლოტერი არა ადამიანო, აქუნესთი. მარჯვენა მაუსით უნდა შეხვიდე. მარჯვენა მაუსით შედი. Send to. Send to პლოტერის ქვემოთ ჩამოყევი, კიდე არის მესამეზე არის, ნახე, ესე ატვირთა არ დაიწყო შენთან, ჩემთან რო დაიწყო ისე. აი ეხლა დაიწყო. დაიწყო ხო? თუ არა? დაიწყო და დაიწყო. ცოტა. გამოსულია, ნახე, გამოსულია უკვე ტვირთავს და იმიტომ აღარ არის. ნახე, აქ არის ჩამოყრილი, ნახე, ერთი ეს და მეორე ეს. დაბლა დააკვირდით და ესენი ასევე ჩაშლილი გაქვთ აი აქ. ნახე, ჩანს ესენი აქ. ამასთან ფრთხილად იყავით, არაფერი გათიშოთ ყოველთვის. როცა ჩიპს შეერთებ, განსაკუთრებით, რომ აქ ესენი ყველა არის მაგის ფაილები. და ეხლა რამდენში ჩასვამ თუ არა აღარ იცი. ჩასვამს ეხლა. ჯერ არ ჩავსვამ. ამოაგდე ეკრანზე, ჩაგისვამს. ესეც გაჩვენებს პროცესს როცა. არ წავიდა ეკა? კი, მე რაღაცა მაილ თუ რაღაცებში ვერ აქ უმარტო. დაეწერე მონიტორზე დაბლა დაიხადე და დახედე ჩემი მაუსი სად დგას. მონიტორზე დაბლა ორი პატარა ფაილი გამოჩნდა აქუნესთის. მოსაკლავი ხართ აქ რო არ მოდიხართ, იწვავთ მონიტორს. აუ ნამდვილად თუნდ აი არ ვართ არაფერს ღირსეული. თან რო გეთანხმება, ვერც იმას. ხო, სასწაული არის, აი ძალიან საყვარელი ხარ ეკა რა. მე მაქვს თვითკრიტიკის შეგრძნება უმაღლეს დონეზე. აკეთებს ეხლა, აკეთებს შენთან? კაი, აკანზე პასუხია. აკეთებს შენთან? აჰა, всё. დაელოდეთ თვითონ არა, არ ჩამისვას. გააკეთ, არავის. ჩამისვა. გამომიჩინა ჩარჩოში აქ. ეკა. ეხლა ჩარჩოში გამოგიჩინა, всё, მანამდე დაველოდოთ სანამ სწორად ამ, სანამ ჩარჩოში გამოჩნდება. ეკა, მარჯვენა მაუსით ორჯერ შედი. დააჭირე ეხლა. შეხედე ჩემ მონიტორი, ხო გაქვს ჩართული? ჩამოდი send to. ეხლა გაგიხსნით კიდე ახალს აი იმას. ჩამოვდივარ. მერქერთ. კიდე ხო გაიხსნა send to-ში ჩარჩო, პლოტერი რო აწერია, ჩამოცდი დაბლა და კიდე აქ უნესტი წერია, მაგას დააწექი. არა, ორი ცალი ჩარჩო მაქვს, ერთი პლოტერი და ერთი მაილ რაღაცაო. ბა რა პლოტერი და მაგრამ აა. სხვა განხსნი, ცარიელ სივრცეს ხსნი შენ.